19 აგვისტოს რუსთავში ქართული ოცნება აქციას ჟიული შარტავა სახელობის მოედანზე ჩაატარებს. ცოტახნის წინ ზვია ძიძიგურმა სოზარ სუბართან ერთად ქალაქის თვითმმართველობას მიმართა. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა მერია სთხოვა მშვიდობიანი დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება უზრუნველყოს და სატრანსპორტო მოძრაობა დაარეგულიროს. ძიძიგურის განმარტებით კოალიცია მზად არის ამ პროცესში ქალაქის თვითმმართველობას თავადაც დაეხმაროს. შეგახსენებთ, რომ რუსთავში აქციის გამართვის ადგილი დავის მიზეზი გახდა. ქართულმა ოცნებამ თავდაპირველად დემონსტრაციისთვის მერიის მიმდებარე ტერიტორია ან მეგობრობის მოედანი მოითხოვა, თუმცა რუსთავის მერიამ ორივე ადგილზე ისევ უარი განაცხადა. მას შემდეგ, რაც კოალიციამ ალტერნატივად ჟიული შარტავას სახელობის მოედანი დაასახელა, ქალაქის თვითმმართველობამ პოზიცია მაშინვე შეცვალა და მეგობრობის მოედნის გამოყოფას დათანხმდა. ამჯერად ქართული ოცნების წევრებმა შეთავაზება აღარ მიიღეს იმ მოტივით, რომ შარტავას სახელობის მოედანზე სააგიტაციო სამუშაოები უკვე დაწყებული იყო. ჩვენ დილის 9 საათიდან დავიწყებთ სცენის დამონტაჟებას ჟიული შარტავას სახელობის გამზირზე. 4 საათიდან უკვე დავიწყებთ ამ ავტოსატრანსპორტო მოძრაობის შეზღუდვას. ჩვენ თვითონ გვეყოლება საორგანიზაციო ჯგუფი დაახლოებით 500 კაცამდე. შესაბამისი სპეციალური ჯგუფები უზრუნველყოფენ წესრიგის დაცვას რუსთავის ღონისძიებაზე. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსთავის მერიას, მათ გაავრცელეს განცხადება, რომ ისინი თავიდან იხსნიან პასუხისმგებლობას და თითქოს მხოლოდ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები. ჩვენ ვიღებთ ნამდვილად ამ პასუხისმგებლობას, თუმცა კარგი იქნება, თუ ხელისუფლება ზოგადად დაადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ ხელისუფლებაა და რაღაცა განზე არ გადგება. მაგრამ ამავე დროს მოუწოდებთ ყველა ქართულ სადამკვირვებლო ორგანიზაციას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ მოვიდნენ დილიდან, ნახონ, რომ ყველაფერი არის კანონის ფარგლებში და თუ ვინმე პროვოკატორი იქნება, თქვათ ამ შემთხვევაში, არ მინდა ხელისუფლებას წინას არ დაუბრალო, მაგრამ ეს განცხადება, რომ ჩვენ ვიხსნით პასუხისმგებლობას, მაინც ტოვებს მცირე ოდენი ეჭვის საშუალებას, იქაც ყველაფერი დაფიქსირდეს, რომ ამ შემთხვევაში ეს პროვოკაციები დროზე იქნეს თავიდან აცილებული.